მე თქვენ უკვე გითხართ მაგაზე გაგაცით პასუხი აბესაძეს მიმართეთ ამ საკითხს და ვიცი უკვე რას მეკითხები არა აქვს მნიშვნელობა არა აქვს მნიშვნელობა თქვენ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და მე გითხარით თქვენ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და მე გითხარით ამ საკითხზე არ ვცემ პასუხს თუ არ შევისწავლით თორე და აბესაძეს მიმართეთ არა აქვს მნიშვნელობა ჩემი მეორეობის პერიოდში ათეულობით მიწა გასხვისა მე არ შეიძლება ვიცოდე ყველა მიწა ყველა ჯანდა ყველა ავადმყოფი ის დავეხმარეთ, რამდენით დავეხმარეთ, რა გასხვით და ელექტრონული ტენდერებით არა აქვს საკრებულოს მიმართეთ. საკრებულოს მიმართეთ ზონებს ისწვლით. არ ქცემთ თქვენ პასუხს პირადად, არ ქცემთ თქვენ პირადად, არ ქცემთ პასუხს. არ ქცემთ იმიტომ რომ უკვე დასვით ეს კითხვა სხვა ოთახში და ეხლა ხوار შეიცვლებით იგივე ხარ. ვერც მიიღებთ, იმიტომ რომ არაპროფესიულად დასვით და გეუბნებით. არ ქცემთ პასუხს. არ მართ თავს ვიმართეთ. არ ქცემ პასუხს ამას. მიმართეთ არ ცე პასუხს ახლა რა გქნება ფისტი. მოვჩით?